BMG პირველი აგვისტოდან ქვეყანაში ჰაერის ხარისხის ევროპული სტანდარტი ამოქმედდა. ასე და ამ თარიღით დაანონსა პრემიერმა მწვანე ეკონომიკის წარდგენისას სიახლე, რომელიც კიდევ ერთ სიახლესთან ერთად გაგვაცნო. საქართველოში იმუშავებს ვებგვერდი, სადაც მოქალაქეები კონკრეტულ ადგილებზე ჰაერის ხარისხთან დაკავშირებით ინფორმაციის მიღებას მუდმივ და ონლაინ რეჟიმში შეცვლებენ. აი ამ ვებგვერდს მე დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ესტუმრება. ფაქტია, ატმოსფერული ჰაერის მდგომარეობასთან დაკავშირებით საზოგადოების ინტერესი მაღალია, გუშინ გამოქვეყნებულ იგივე NDI-ის კვლევების შედეგებით განსაკუთრებით თვალსაჩინოა ვითარება თბილისში, სადაც დედაქალაქის მაცხოვრებლების 90% გამოკვეთილად მხარს უჭერს გარემოს დაცვის კუთხით ისეთი ზომების გატარებას, როგორიც არის. მანქანების ტექდათვალიერება, ნაგვისავალდებულო დახარისხება და უამრავი სხვა. ხა NDI-ის ტირაჟირებას დამატებით არ შეუძლებს გუშინ სრულად გავიარეთ. გადა NDI და მთელი სრულად ქართული მედია. გიორგი, ვიდრე ვებგვერდზე გადავალთ, სანამ ჩვენი მაყურებლები ამ ვებგვერდს ესტუმრებიან, ჰაერის დამცველების განახლებულ მაჩვენებლებს ტრადიციულად საქმე NDI-ის ეთერიდან მოვასმენებთ. მას მისლობთ გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილეს ნინო თანდილაშვილს. მოგესალმებით ნინო, მადლობა სტუმრობისათვის. ნინო იყო სხვათა შორის თავის სეხნია ნინო ვიბლიანს თუ არ ჩავთვლით. კიდევ პირველი, ვინც ჩვენთან კავშირზე იყო ჭუბერიდან და ხაიშიდან, იქ საკმაოდ რთულ ვითარებაში, როცა რამდენიმე კვირის წინ ძალიან რთული ვითარება შეიქმნა სვანეთში და ეხლა უკვე სატელეფონო კავშირის მაგივრად ხორციელი ურთიერთობა გვაქვს აგერ სტუდიაში და მინდა ვიდრე ამ თავარ თემაზე გადავალთ, ნინოს კითხო რა ვითარებაა იქ, რა ვითარება დატოვა, ვიცი რომ მუდმივი კომუნიკაცია აქვს ადგილობრივ მთავრობასთან და რეალურად ისიც ვიცი რომ საკმაოდ დიდი ზარალი იყო ჯამში, მაგრამ ეს იყო კომპლექსური თემა, რომელსაც პრემიერ-მინისტრი ბახტაძეც შეეხო და თქვენი პოზიცია ნინო. მოგესალმებით. მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. პირველ რიგში მადლობას გიხდით მოწვევისათვის და აი ესე აქტიურად ჩვენი საკითხებით დაინტერესებისათვის და მართლაც რომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ერთის მხრივ ჰაერი და მეორე რა თქმა უნდა ის თემა, რასაც თქვენ შეეხეთ, სტიქიები. დიახ, ჭუბერში ჩვენ ვიყავით სტიქიის ასე ვთქვათ, მას შემდეგ რაც სტიქია მოხდა იმ დღიდან და რეალურად ადგილზე შევაფასეთ ის ვითარება, ყველაფერი ჩვენი სპეციალისტები არაერთ გზის იყვნენ ხეობაში სრულად დათვალიერდა მიმდებარე ტერიტორია, რა სიტუაცია დავტოვეთ იქ. სწორად აღნიშნეთ თქვენ, რომ ზარალი არის ძალიან დიდი. ზარალი არის ინფრასტრუქტურული ობიექტები, არის სრულად განადგურებული საცხოვრებელი სახლები, რომლებიც აუცილებლად აღდგენას და კომპენსაციას საჭიროებს და ეს მოსახლეობა შესაბამისად. აქედან გამომდინარე სამუშაოები ჩასატარებელი არის საკმაოდ დიდი, იმიტომ რომ თვითონ მდინარის კალაპოტიც ინტენსიურად გასაწმენდია და რიგი სხვა სამუშაოები, რომელიც როგორც ჩემთვის ცნობილია, აქტიურად მიმდინარეობს ამ ეტაპზე, ადგილობრივი მთავრობის, ცენტრალური მთავრობის ჩართულობით. ჩვენ მოგეხსენებათ, რომ იქვე გავაკეთეთ შესაბამისი, ასე ვთქვათ, განცხადება თუ რა იყო სტიქიის გამომწვევი მიზეზი და ასევე შემდგომ გავრცელდა ვიდეოც და შესაბამისი რეკომენდაციებიც. ეს გახდათ უხვი ატმოსფერული ნალექი, გახდათ მყინვარის ინტენსიური დნობა და ღვარცობ-მეწყრული პროცესები, რაც ამ ორმა მოვლენამ ერთობლივად გამოიწვია ხეობაში. შესაბამისად, ამ ეტაპზე ვითარება არის ესეთი, ჩვენ მუდმივად და აქტიურ კონტაქტში ვართ ადგილობრივ ხელისუფლებასთან. ჩვენ ასევე გეგმავთ ძალიან მალე იქ ნალექ-მზომის განთავსებას ხეობაში, თუმცა ამისთვის სპეციალურ კვლევას ვატარებთ, რომ შესაბამისი ადგილი შეერჩეს და უფრო ზუსტი ინფორმაცია და მონაცემი გქონდეს, თქვათ, ნალექის თაობაზე და შესატყვისად გავცეთ რეკომენდაციები ადრევე და ადრეულ როგორც კი ასე ვთქვათ, დაფიქსირდება უკნალექიანობა და რისკები როგორც კი წარმოიქმნება და ჩვენი სპეციალისტები გასულ კვირასაც იმყოფებოდნენ პრინციპში ადგილზე შეფასდა იქ ინფრასტრუქტურა, მოსახლეობის სახლები, თქვათ, გაიცა რეკომენდაციები განსახლებასთან დაკავშირებითაც და ეს მუდმივი პროცესი არის ამ ეტაპზე. თქვენ კალაპოტის გაწმენდა ახსენეთ, ეს დგას დღის წესრიგში და ეს რამდენად არის იგივე რისკ ფაქტორის მომატებელი რეალურად, თუ კი დროულად ან რაღაცა ვადებში ვერ მოხდება ამ კალაპოტის რეალურად ისეთ მდგომარეობაში მოყვანა, რომ არ გაზარდოს მან კიდევ დამატებით უხნალექიანობისა სტიქის შესაძლებლობა. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, იმიტომ რომ თქვენ ნახეთ კადრები, რამხელა ინერტული მასალა ჩამოიტანა მდინარემ და არა მხოლოდ ინერტული მასალა, იქ იყო ხეები და სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მასალა, რომელიც ერთიანად წამოიღო ადიდებულმა მდინარემ. კალაპოტის გაწმენდა არის აუცილებელი, იმიტომ რომ შემდგომში თუ კი უხნალექი იქნება და მდინარე ადიდება, კალაპოტმა უნდა გაატაროს ეს მდინარე, ამიტომ
ეს პროცესი რომ აუცილებლად ამოიწმინდოს იქ დაგროვილი ინერტული მასალა და მოხდეს ნაპირდაცვითი ღონისძიებები და მოსწორდეს ნაპირები. საკმაოდ მასშტაბური სამუშაოები არის და საკმაოდ დიდ დროს საჭიროებს, თუმცა როგორც ვიცი ინტენსიურად მიმდინარეობს და ანუ ძიმე ტექნიკის გამოყენებით აუცილებლად უნდა მოხდეს ძირითადი კალაპოტიდან მაინც მინიმუმ გაწმენდა ამოწმენდა ასე ვთქვათ ძირითადი კალაპოტის და შემდგომ უკვე ნაპირებზე ვთქვათ ნაპირდაცვითი ღონისძიებების გატარება, ანუ პატარა ასე ვთქვათ ნაპირდამცავი ჯებირების მოწყობა, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ შეკავდეს ადიდებული მდინარე. და ბოლოს ვიდრე მთავარ თემაზე გადავალთ, არც ეს არ არის, არც მეორე ხარისხოვანი. ძალიან მკაცრი იყო ჩამოსვლისას საქართველოს პრემიერ-მინისტრი, განსაკუთრებით გარემოს დაცვის კუთხის მიმართულებით. მე ცხადი არ ვეხები თემას, რომელსაც ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური იკვლევს, ეს ლევან გამყრელიძის უწყების ასე ვთქვათ პრეროგატივა და მიიყვანენ ბოლომდე, თუმცა ფაქტია, რომ უკანონო ტყის ჭრა იყო თქვენც ახსენეთ ის კადრები, რომელიც მე საზოგადოებრივ მაუწყებელზე ვნახე, გავრცელებული, ძალიან ემოციური იყო ამ ყველაფრის ნახვა. არის თუ არა გამომწვევ მიზეზთა შორის არა, მაგრამ ფიქსირდება თუ არა მაინც როგორც ფაქტად, რომ ეს გაცილებით მეტად ცდება იმ ლეგალურ ხისჭრას, რაზეც თქვა სანიტარული ნორმების და ყველაფრის დაცვით უკვე მიცემული ჰქონდათ ადგილობრივებს უფლება. ცხადია, ანუ არა მხოლოდ სამეგრელოს ზემოსვანეთში, ეს არის საქართველოს მთელი საქართველოს ტერიტორიის პრობლემა. ანუ უკანონო სარგებლობის ფაქტები არის ძალიან გახშირებული. თქვენ ახსენეთ, რომ კაცრი იყო განცხადება და რამდენად შეიძლება რომ ეს კავშირში იყოს სტიქიურ პროცესებთან და რა შედეგები შეიძლება მოგვიტანოს უსისტემო ხეტყის ჭრამ. როდესაც ვამბობ უსისტემო, ეს გულისხმობს იმას, რომ არ შეიძლება რომ ნებისმიერ ადგილას, სადაც ესე ჯანსაღი ხეტყე გვაქვს ტყეში, მოჭრან ისე რომ არ დაიცვა წესები, ისე რომ სანიტარული ნორმები არ დაიცვა. ანუ არ შეიძლება რომ ჯანსაღი ხეები იჭრებოდეს და ხმელი, ფაუტი და ასე ვთქვათ, გამხმარი ხეები ტყეში რჩებოდეს, რომელიც თავის მხრივ იწვევს სანიტარული მდგომარეობის გაუარესებას. ამიტომ ამ მიმართულებით ცხადია, რომ აუცილებელი არის ზომების გატარება. და რატომ? იმიტომ რომ ტყეს ზოგადად აქვს ნიადაგდაცვითი ფუნქცია. ის ჩვენი ტყის მასივი არის ძირითადად მთის ფერდობებზე განლაგებული. შესაბამისად, ტყის ფუნქცია არის ის, რომ იქ არ მოხდეს მეწყრული პროცესები, ეროზიები არ განვითარდეს და შესაბამისად, თქვათ იგივე უხნალექიანობის დროს ამას მეწყრულ გრავიტაციული პროცესებიც არ გამოიწვიოს შესაბამისად. ამიტომ ტყის და ასევე წყალმარეგულირებელი ფუნქციაც აქვს ჩვენს ტყეებს, ანუ წარმოგიდგენთ, რამდენი გარემოს დაცვითი და ეკოლოგიური ფუნქცია აკისრია მას და ის, რომ ჩვენ უსისტემოდ გავანადგუროთ ტყის ფართობები ისე, რომ სახელმწიფოს არ დავეკითხოთ და არ ავიღოთ შესაბამისი ნებართვა, ცხადია რომ ეს ვერც ერთი სახელმწიფო უწყებიდან ვერ იქნება დაშვებული, შეწყალებული და მიღებული. ამიტომ ამ ცხადია რომ არის იმაზე მეტი რაოდენობა მოჭრილი, ვიდრე ამაზე ნებართვა ქონდა გაცემული სახელმწიფო უწყებებს. ეს არ ეხება მხოლოდ სამეგრელოს ზემოსვანეთს, ეს ეხება თითქმის ყველა რეგიონს, სადაც მასიურად, უსისტემოდ, არალეგალურად მიმდინარეობს უკანონო ჭრები. ასეთი ფაქტები იმედი მაქვს, რომ ცნობიერებას წამაღლებს, მათ შორის იმასთან დაკავშირებით, რომ უბრალოდ საკუთარ თავს არ მიეყარონ ადამიანებმა ზიანი და რაც შეეხება ჰაერის მდგომარეობას, მადლობა პირველ რიგში რომ გვიზიარებთ პირველად საქმეების ეთერში ტრადიციულად და რა ვითარება გვაქვს. ძალიან აქტიურია და აქტუალურია თემა. ჩვენ მოვისმინეთ მათ შორის მინისტრის განმარტებებიც ამავე ეთერში ტყვის შემცველობაზე და ასე შემდეგ. ბევრი მიმართულებით ხდება ამ თემაზე საუბარი, მათ შორის სპეკულირებაც არაერთი საკითხით. მოდით თქვენ მინდა მითხრათ დღეს რა ვითარება გვაქვს საქართველოში, რამდენად გვაქვს კრიტიკული, მძიმე და კატასტროფული მდგომარეობა, როგორც ამას ვისმენთ ხოლმე ხშირ შემთხვევაში შეფასებებისას. ჰაერის საკითხი არის კიდევ ერთი ის მნიშვნელოვანი საკითხი, რომელზეც დღეს ჩვენი საზოგადოება ფართოდ საუბრობს და ნამდვილად ვერ ვიტყვი, რომ იდეალური და კარგი ჰაერის მდგომარეობა გვაქვს, განსაკუთრებით დედაქალაქში. ჩვენ არასოდეს არ გვითქვამს ეს, პირიქით ყოველთვის ვამბობთ, რომ ის ლოკაციები, სადაც ჩვენი ავტომატური სადგურები არის განთავსებული, გვაქვს გადაჭარბებები. გვაქვს გადაჭარბებები წერეთლის გამზირზე, არის საქართველოს სხვადასხვა რეგიონებშიც, მათ შორის. ასევე გვისაუბრე არაერთის გამომწვევ მიზეზებზე, თუ რა არის ამის გამომწვევი მიზეზები. ჰაერის დაბინძურება საკმაოდ მაღალი არის დღეს დედაქალაქში, მე ესე ვიტყოდი, ანუ ეს არ არის ასე ვთქვათ, დამამშვიდებელი მდგომარეობა, რა დროსაც ჩვენ შეგვიძლია რომ ვთქვათ, რომ უბრალოდ კი შეიძლება რიგი ღონისძიებები გატარდეს და გამოსწორდეს ვითარება, ცხადია არა, ანუ ეს არის საკმაოდ მაღალი დაბინძურების ადგილი, ეს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის კვლევებითაც დასტურდება, თუმცა ეს არ არის ცხადია კატასტროფული და ანუ ის ნომერ პირველი ქალაქი მსოფლიოში, სადაც ყველაზე კრიტიკული და ასე ვთქვათ, ყველაზე დაბინძურებული ჰაერი არის.
ნამდვილად ესე არ არის. თუმცა რაც შეეხება ეხლა ჩვენს დღეს ვითარებას და რაც საშუალება ყოველ შემთხვევაში არ გვაქვს. არა, ნამდვილად არ გვაქვს, შვიდად ყოფნის საშუალება არ გვაქვს. ნამდვილად აუცილებელია რომ ის რიგი ღონისძიებები გატარდეს, რაზეც არაერთგზის თქვენს ეთერშიც მისაუბრია და თითქმის ყველა უწყებამ ცალსახად იცის. მე ასევე შევეხები პრემიერ-მინისტრის ინიციატივებსაც მწვანე კონცეფციის ფარგლებში უბრალოდ ორი სიტყვით ვიტყვი რა ვითარება გვაქვს დღეს ან რა გაზომვები ჩავატარეთ. ესე იგი ჩვენ ჩავატარეთ ინდიკატორული გაზომვები 25 წერტილში საქართველოში. უმეტესი ნაწილი არის დედაქალაქში, თუმცა მინდა გითხრათ რომ ამ ინდიკატორული გაზომვების ფარგლებში მტვრის შემცველობები ასე ვთქვათ არ გამოკვლეულა. აქ იყო აზოტის დიოქსიდი, აქ იყო გოგირდის, ბენზოლის შემცველობები. ჩვენი ძირითადი პრობლემა ამ შემთხვევაში ეს არის აზოტის დიოქსიდი. ანუ დედაქალაქში გვაქვს ისეთი ადგილები, მაგალითად პოლიტექნიკური, მაგალითად რუსთაველის გამზირი, მელიქიშვილის გამზირი, სადაც ორჯერ აღემატება აზოტის დიოქსიდის შემცველობა. გამწვეული არის გამონაბოლქვის. კი ბატონო, ნამდვილად და სწორედ ამას მინდა რომ მივაბა, ანუ სწორედ აზოტის დიოქსიდის ორჯერ გადაჭარბება გულისხმობს იმას, რომ საკმაოდ დიდი ავტოსატრანსპორტო საშუალებების ნაკადი, რაც თავის მხრივ იწვევს იმას, რომ ასეთი დონის გადაჭარბება გვაქვს ჩვენ იმ ადგილებში, სადაც მომეტებული არის, ასე ვთქვათ, სატრანსპორტო ნაკადები და სწორედ ამას პასუხობს ის ახალი, ასე ვთქვათ, მიდგომები და პოლიტიკა, რასაც პრემიერ-მინისტრის მხრიდან დაანონსა. ეს გახლავთ ერთის მხრივ დიზელის სტანდარტების გაუმჯობესება ქვეყანაში, იმიტომ რომ სწორედ აზოტის დიოქსიდის გადაჭარბებას იწვევს ის წვის პროცესი, რაც ავტოსატრანსპორტო საშუალების მეშვეობით ხდება და რომელიც გამონაბოლქვის სახით გამოიყოფა, ასე ვთქვათ, და ამის ერთი მიზეზი არის საწვავის ხარისხი, მეორე გახლავთ ავტომობილის გამართულობა. ერთის მხრივ აუცილებელია რომ საწვავის ხარისხი აკმაყოფილებდეს სტანდარტებს, მეორეს მხრივ აუცილებელია რომ ავტომობილს ასე ვთქვათ ტექნიკური დათვალიერება კონდეს გავლილი და კონდეს კატალიზატორი ეგრეთ წოდებული, რომელიც წვის პროცესის შედეგად გამონაბოლქვის შემცირებას ასე ვთქვათ უწყობს ხელს. სწორედ ეს ინიციატივები დაანონსა პრემიერ-მინისტრის მხრიდან, რომ ერთის მხრივ უნდა გავაუმჯობესოთ დიზელის ხარისხი, ხოლო მეორეს მხრივ ვიზრუნოთ ავტომობილების გადახალისებას. მიმართულების კიდევ დაუბრუნდები, თუმცა მინდა ტენდენციებზე კითხოს. თქვენ ახსენეთ მელიქიშვილის გამზირი, რუსთაველი, წერეთელი, ხშირად მეორდება ეს ადგილები და დარწმუნებული რომ თქვენი ინტერესიც სწორედ აქედან გამომდინარეობს, რომ ერთსა და იმავე ადგილზე ამოწმებთ ჰაერის მდგომარეობას. გვაქვს და თუ გვაქვს, როგორი ტენდენცია არის გაუარესებისკენ ან გაუმჯობესებისკენ, კონკრეტულ ლოკაციებზე რომ გითხრათ უფრო მეტად, ყველაზე კრიტიკული ადგილები, მახსოვს რომ დედაქალაქს მიღმა ქუთაისი და ბათუმი იყო მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე მეტად დაბინძურებული. ქუთაისი გახლავთ, ჭავჭავაძის ქუჩა არის, პარლამენტის მიმდებარე ტერიტორია არის ქუთაისში, ასევე ბათუმში არის ტერმინალის შესასვლელთან, სადაც ასევე აზოტის დიოქსიდის გადაჭარბებები გქონდა გასული ინდიკატორული გაზომვების დროსაც, ასევე გასულ წლებშიც. ანუ მინდა გითხრათ, რომ ტენდენცია პრინციპში არის იგივე, რეალურად ის სტაბილურად რომ შევაფასოთ, ანუ თითქმის ყველგან, სადაც ჩვენ ინდიკატორულ გაზომვებს ვატარებთ, ის ცხელი წერტილები, რომელიც არის, თითქმის ყველგან ყოველთვის გვაქვს აზოტის დიოქსიდის გადაჭარბება. არის ადგილები, სადაც არ არის ცხადია საერთოდ ესეთი გადაჭარბებები, მაგალითად ყაზბეგი, ვთქვათ, იგივე სიღნაღი და ასე შემდეგ. მაგალითად ასევე იყო ხაშურის მუნიციპალიტეტშიც ჰქონდა გადაჭარბებები. საერთოდ არ გვაქვს ბენზოლის გადაჭარბება და დადგენილ ნორმას არ აღემატება, ანუ ესეც გასათვალისწინებელია. თითქმის რომ ვთქვათ, ტენდენცია არის ერთი და იგი 2015 წლიდან ვატარებთ. მოგეხსენებათ ჩვენ ინდიკატორულ გაზომვებს და ეს იგზავნება ბრიტანეთის ლაბორატორიაში. ზრდის გადაჭარბების ზრდის მაჩვენებელი დაახლოებით როგორი გვაქვს? აი რამდენჯერი გაიზარდა, რამდენად გაუარესდა ამ მდგომარეობა? იყო რიგი შემთხვევები გასულ წლებში, როდესაც მოგეხსენებათ, რომ ანუ არის დაბინძურებული, ანუ როდესაც ორჯერ და მეტად აღემატება, ვთქვათ, აზოტის დიოქსიდის დასაშვები კონცენტრაცია ჰაერში და არის როდესაც ორამდეა, თუმცა ესეც საშუალო ინდექსად ითვლება და ითვლება, რომ ამ შემთხვევაშიც დაბინძურებული არის, ვთქვათ, და საკმაოდ მაღალია კონცენტრაცია ჰაერში. ქონდა შემთხვევები, როდესაც დღეს რომელ ლოკაციებზეც საკმაოდ მაღალია კონცენტრაცია, ანუ სადაც ორჯერ აღემატება, წინა წლებში, ვთქვათ, უფრო საშუალო ინდექსები იყო. ანუ ზარდი ტენდენცია გვიჩვენებს, რომ ასე ვთქვათ, ის ადგილები, რომელიც ავტოტრანსპორტით გადატვირთული არის, უფრო მეტად გაზრდილია აზოტის დიოქსიდის გადაჭარბებული მოცულობა ჰაერში, ვიდრე იყო წინა წლებში. ნუ მაგალითად დედაქალაქსა შემიძლია გითხრათ იმ ლოკაციებზე, რომელიც ამას სტატისტიკაც მოწმობს, რომელიც მათ შორის ავტომობილების რაოდენობის ზრდას უკავშირდება. დღეს მშენებლობა არ გვიხსენებია და მინდა ამ თემაზეც გითხოთ. ამ ნაწილში მათ შორის დედაქალაქის მერის მხრიდან იყო ძალიან ბევრი იგივე შეზღუდვები
მექანიზმები, კონტროლის მექანიზმები დაანონსებული, პრემიერმაც ისაუბრა, რომ მნიშვნელოვანია ეს საკითხები შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით ის ვალდებულებები, რომელიც სამშენებლო კომპანიებს აქვთ, ერთის მხრივ ამ ნაწილსაც გულისხმობს, რომ მათ შორის მტვერის გაფრქვევა არ ხდებოდეს ჰაერში. ის სად და ყველაზე მეტად რომელ რაიონებში და უბნებში მოქმედებს ჰაერის დაბინძურებაზე, რაც აჩვენებს განახლებული შედეგები. ისე მე ვიტყოდი ასე, რომ ყველგან სადაც რეალურად მშენებლობა მიმდინარეობს, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ ნებისმიერი ტიპის მშენებლობა ჩვენ დამცავი ბადეების გარეშე განვახორციელოთ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიტყვი, ეს არის პირდაპირ მტვრის კონცენტრაციის გავრცელების პირველ წყარო ჰაერში და რაც არ უნდა, ასე ვთქვათ, გამწვანებული ადგილი იყოს, ცხადია იქაც პრობლემას გვიქმნის, იმიტომ რომ ეს გაფრქვეული მტვრის მცირე ნაწილაკები არის, ასე ვთქვათ, ერევა ჰაერში და ამას სუნთქავენ ჩვეულებრივ მიმდებარე ცხოვრებრივ მოქალაქეები. აქედან გამომდინარე, ეს უნდა შეეხოს დედაქალაქის ყველა უბანს. ცხადია, სადაც კი მშენებლობები და ინტენსიური მშენებლობები მიმდინარეობს, უნდა გახორციელდეს ყველა წესის დაცვით. ანუ დამცავი ბადეების გამოყენებით, ეს არის ნომერ პირველი რეკომენდაცია, როგორც ვიცი, ქალაქ თბილისის მერიას ამაზე შემუშავებული აქვს უკვე შესაბამისი რეგულაციები და სამშენებლო კომპანიებს დაევალებათ მსგავსი წესების დაცვა, ასევე აუცილებელია რომ ის ინერტული მასალა, რომელიც მშენებლობის შედეგად წარმოიქმნება, ანუ გამოტანილი იქნეს ისე, რომ ამან მასიური ამტვერიანება არ გამოიწვიოს ქალაქში, იმიტომ რომ ხშირად გვინახავს ხოლმე, როდესაც გადაადგილდებიან ავტოსატრანსპორტო საშუალებები და ისინი თავის მხრივ მტვრის გავრცელების ერთ-ერთ წყაროს წარმოადგენენ, იმიტომ რომ სწორად არ ხდება იმ, ასე ვთქვათ, სამშენებლო ნარჩენის გადატანა, როგორც უნდა ხდებოდეს. აქედან გამომდინარე, ეს არის ერთ-ერთი ნომერ პირველი საკითხი, ალბათ, რომელზეც დედაქალაქის მუნიციპალიტეტი, როგორც ჩემთვის ცნობილი, აქტიურად მუშაობს და ინიციატივა თითქმის უკვე მზად არის და ვფიქრობ, რომ ეს უნდა შეეხოს სხვა ქალაქებსაც. მაგალითად, ბათუმს, სადაც ასევე ინტენსიური განაშენიანება მიმდინარეობს და აუცილებელი არის სამშენებლო კერები, სადაც არის, იმიტომ რომ რაც არ უნდა, კიდევ ერთხელ დავაზუსტებ, როგორც არ უნდა გამწვანებული ტერიტორია იყოს, მტვერი, რომელიც სამშენებლო პროცესის შედეგად წარმოიქმნება, მაინც არის ძალიან სახიფათო ჩვენი ჯანმრთელობისათვის და მოსახლეობის ჯანმრთელობისათვის. დაგისვათ, რაზეც დავიწყე საუბარი, თქვენი წარდგენისას ვებ-გვერდი, რომელიც პრემიერმა დაანონსა და ონლაინ რეჟიმში მიაწვდის სურველს ინფორმაციას დაბინძურების ჰაერის დაბინძურების მაჩვენებთან დაკავშირებით. რამდენი დაახლოებით მზომი თუ რა ვიცი, კონკრეტული ტექნიკური აღჭურვილობა დგას იმისათვის, რომ ვიცოდეთ, სად როგორი ჰაერის დაბინძურება და 1 აგვისტოდან დაანონსა მამუკა ბახტაძემ, რამდენად ამუშავდა 1 აგვისტოდან ეს შესაძლებლობა. ესე იგი 1 აგვისტოდან ჩვენ მივიღეთ ჰაერის სტანდარტები ვებ პორტალზე მიმდინარეობს ძალიან აქტიური მუშაობა და ეს გულისხმობს რას, რომ ონლაინ რეჟიმში მოქალაქეებს შეეძლებათ რომ მიიღონ ინფორმაცია ყველა იმ ლოკაციიდან, სადაც ჩვენ ავტომატური სადგური გვაქვს განთავსებული, რა ვითარება ჰაერის დაბინძურების თვალსაზრისით. ეს იქნება ონლაინ რეჟიმში და ვფიქრობ, რომ ჯანდაცვის სამინისტროს ჯანმრთელობის დაავადებათა კონტროლის ცენტრთან თანამშრომლობით ჩვენ შევძლოთ, რომ ასევე რეკომენდაციებიც იყოს იქ გაცემული, თუ როგორ უნდა, თუ კი გადაჭარბება არის, ვთქვათ, მნიშვნელოვანი ატმოსფერულ ჰაერში ცალკეული ნივთიერებების შემცველობის, როგორ უნდა მოიქცეს მოსახლე, განსაკუთრებით ცხელდღეებში, ხო? ანუ ესეთი ტიპის ინფორმაციაც განთავსდება აუცილებლად. ამ ეტაპზე დამუშავების პროცესში არის ვებ-პორტალი ჯერჯერობით ნამდვილად არ ამოქმედებულა, თუმცა უახლოეს მომავალში ყველა მოქალაქეს ექნება საშუალება და ეს იქნება ძალიან მარტივად აღსაქმელი. ანუ ჩათვალეთ, რომ კონკრეტულ ლოკაციაზე შეხვალთ და გეცოდინებათ და ასევე გვექნება რეკომენდაციები, თუ კი არის გადაჭარბება, ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეს მოსახლე და როგორ, ვთქვათ, ასე ვთქვათ, როგორ უნდა იცხოვროს იმ დაბინძურებული ჰაერის პირობებში. მშვიდობიანი ზაფხულის სეზონი ჩვენს ქვეყანას სტიქიებისგან და მაქსიმალურად რო ვიყოთ დაცულები. ძალიან მნიშვნელოვანი რამ თქვა და მე მინდა რომ ყველა მიაქციოს ყურადღება ამ ინტერვიუს პირველ ნაწილსაც, სადაც მინისტრის მოადგილემ ისაუბრა იმ პრევენციულ ზომებზე, რომელსაც უახლოეს მომავალში ქვეყანა განახორციელებს. ნინო თანდილაშვილს, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილეს, მადლობა სტუმრობისთვის.